სრუსტატის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორები ჯგუფებმა ქვემო ქართლის რეგიონში ცხოველთა სასაკლოვეები შეამოწმეს. ინსპექტორებისას ოთხობი ეგზე აღინიშნა კრიტიკული შეუსაბამბები. ჰიგიენური ნორმების დარღვევა, რის გამოც ბიზნეს ოპერატორები დაჯარიმდნენ და საწარმოო პროცესი შეუჩერდათ. სააგენტოს წარმომადგენლების მიერ გაცემული მითითებების შესრულების შემდეგ ორ სასაკლაო საწარმოო პროცესი უკვე აღუდგა. წელს სააგენტოს ინსპექტორებმა ჯამში 290 ობიექტი შეამოწმეს, აქედან 31 ბიზნეს ოპერატორი დაჯარიმდა. ყოველთა და ფრინველთა სასაკლოვების შემოწმება სურსათის ეროვნული სააგენტოს ერთ-ერთი პრიორიტეტია. ეს არის მაღალი რისკის ობიექტები, რაც ხშირ სახელმწიფო კონტროლს ექვემდებარება. მთელი ქვეყნის მასშტაბით სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტირების ჯგუფებს 290 სახელმწიფო კონტროლი აქვს განხორციელებული. აქედან 31 შემთხვევაში დაფიქსირდა შეუსაბამობა, რაზეც სააგენტომ გაატარა შესაბამისი სანქციები. სააგენტოს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ასევე არის ბიზნესთან კომუნიკაცია, რაც რეკომენდაციების მიცემით გამოიხატება. ეს ხელს უწყობს შეუსაბამობების აღმოფხვრას და ასევე სურსათის უნებლობის მაღალი სტანდარტების დანერგვას.